საქართველო მსოფლიოს წალკოტი უწინ რომ დედამიწის სამოთხე იყო ახლა ყაჩახთა გამოქვაბულად და მღვიმეებად ქცეულა პირველ რიგში კურთხევას გამოთქო ჩვენს მეუფეებს მოძღვრებს მადლობას მოგიხდით მობძანებისთვის და ეგ მინდა ერთი წუთით უბრალოდ რა გზა გავიარეთ ამ ფილმამდე როგორ მოვედით შეგახსენოთ ვისთვისაც უცხოა უბრალოდ საინტერესო გახდება ამ ფილმთან წინა სიტყვაობა ვისთვისაც უკვე ნაცნობია გამეორებასავით მოგია მოგვიტევით ამისთვის მინდა გითხრათ რომ 2008 წელს ჩვენი უწმინდესის ლოჩვა კურთხევით სტუდია გუთანმა წამოიწყო ასეთი საქმე კინოპროექტი რომელიც მიზნას ისახავდა ქართული ფესვების გაცოცხლებას. ანუ ჩვენი მომავალი თაობის ძირითადად საგანმანათლებლო სფეროში გაქართველებას, ასეთი სიტყვით. პირველი თემა ზუსტად ასეთი ავიღეთ, ქართული იდეა, ღმერთი სამშობლო ადამიანი და ეს არის გაშლილი ამ ფილმში. მინდა გითხრათ, რომ ეს ფილმი უკვე მოახერხეთ, ყველა სკოლაში გვაქვს შეტანილი. საქართველოს 2500 სკოლა იყო თავის დროზე, როცა ეს პროექტი პირველი ნაწილი ეხლა ცოტა შემცირდა სკოლების რაოდენობა. მინდა გითხრათ, რომ ესე იგი მეორე ფილმი არის უკვე თემა დედა ეკლესია, ფილმს ჰქვია დაჭრილი მზე, რომელიც ნახევარ სკოლებში გვაქვს ჯერ მიტანილი და როგორც განახლდება არ დადეგების შემდეგ სწავლა, ისევ გავაგრძელებთ ამ პროექტს. მესამე ფილმი მიგვაჩნია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი პროექტებიდან ეს არის ქართული ენა ლაზარე. და მეოთხე პროექტი არის განწყობის თეორიის მიხედვით ფილმი სამშობლოს ცოდნეობა და ვიტყვით ხოლმე ამას ასე ვთქვათ სიხარულით რომ ეს ფილმი თვითონ უწმიდესმა შეურჩია სათაური. ჩვენ განწყობის თეორიას ვეძახდით და თვითონ დაარქვა სამშობლოს ცოდნეობის გაკვეთილია ესო და ასე დავარქვით ამ ფილმს სამშობლოს ცოდნეობა. Და ზუსტად აი ამ დარბაში იყო პრეზენტაცია მეოთხე ფილმის და აი ახლა იმის შემდეგ ხვდებით ერთმანეთს. მინდა გითხრათ, რომ ამ პრეზენტაციის შემდეგ მოგეხსენებათ ახლა ინტერნეტ სივრცეში შესაძლებელია, რომ ნებისმიერ კუთხეში დაგიკავშირდეს და დაუკავშირდე ადამიანს და ქართველმა ემიგრანტებმა დაგვირეკეს. აი მაშინ აქ ჩვენ თქვით, რომ ორ თემაზე შემდგომი თემები იქნებოდა ორიდან ერთს ავარჩევდით. ეს იყო ოჯახის თემა და სული გარდაცვალების შემდეგ. და მაშინ ისე მოხდა, რომ ამ პრეზენტაციის შემდეგ ერთ-ერთმა მოძღვარმა ასე გვაკურთხა, რომ რატომღაცო გონიაო რომ უფრო სხვა თემა უნდა მოიძებნოსო და მოდი უფრო ცოტა ხანი დაელოდეთო და უფალი კურთხევას თვითონ მოგცემთო და აი ამ დროს დაგვიკავშირდნენ ესე იგი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ქართველები და გთხოვეს რომ პრეზენტაცია იქაც მოგვეწყო. რომ არ დაგიმალო თავიდან ძალიან გაგვიკვირდა ეს იუმორიც კი გვეგონა იმიტომ რომ ამის საშუალებები ჩვენ არ ჰქონდა და ძალიან მალე ეს ყველაფერი რეალობაში იქცა, იქაურმა ქართველებმა ჩვენი მგზავრობა დააფინანსეს და მოგვიწია წასვლა სხვათაშორის ამ დროს ნიუ-იორკში გაიცნა წმინდა ნინოს სახელობის ტაძარი, იმას დაემთხვა ჩვენი მგზავრობა. მაშინ მივხვდით, რომ შემდეგი თემა უკვე იყო ემიგრაცია და ასე დავიწყეთ ამ თემაზე, ჩვენთვის უცნობ თემაზე. მინდა გითხრათ, რომ იმდენად მტკივნეული აღმოჩნდა, რომ თუ რამე თემაზე გვიმუშავი, აღმოჩნდა, რომ ასეთი მტკივნეული თურმე არაფერი ყოფილა მანამდე. ამიტომ მეორენაირად ემიგრაციას ცრემლიგრაციაც კი უწოდებ. აი ასეთ ტკივილებში გაკეთდა ეს პროექტი და ახლა ამ ფილმის პრეზენტაციას ვიხილავთ. მე მეც აღარ გავაგრძელებ. უბრალოდ ჩვენთვის ყველაზე საინტერესო არის ხოლმე შემდგომი მოსაზრებების მოსმენა, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვითვალისწინებთ. ფილმი ჯერ არის ესე იგი ასე მუშა პროცესში, გავითვალისწინებთ თქვენ რჩევებს, შენიშვნებს და როგორც გითხარით, გავაგრძელებთ ისევ ბავშვებთან მიწვდას და იმ კურთხევის ასრულებას, რაც ჩვენმა უწმინდესმა გვაკურთხა. ერთი ორ სიტყვას გეტყვი და დასწერი ჩემო ძმაო. დაშლილი, დაფანტული. ასე ვარ ჩემო ძმაო. ლამის სული ამოგხვდეს. რა უქნათ ჩემო ძმაო. ხარში ამოგვიდექით. ისევ თქვენ ჩემო ძმაო. მშობლიური მიწიდან აყრა და უცხო ქვეყანაში გადასახლება ისედაც ერთი მუჭა ქართველებისთვის ისტორიული ხვედრი ყოფილა.
ეს არ ჩაჰაბას პირველის დროს დაწყებულა და არც მას შემდეგ დამთავრებულა. Ეგ ის ამწუხაროდ დღესაც გრძელდება. Მე მინდა პირველ რიგში სიტყვა გადავწე და ეს ალბათ ფილმის გამარჯვებაც არის და გაგრძელებაც მაია კილაძეს, რომელიც დროებით არ დაბრუნდა. Მან დრო ნახეთ, სამუდამო დაბრუნდა და პირველი ემოცია მისთან მოვიდა. ეს არის გამარჯვებული ემიგრანტი ქართველი. Ai gmiri cartueli asetia, თანამედროვე gmiri cartueli. Filmis gadageba tsore Davidon mogda da shedegits es unda igos albat adre tumian sobolas. Adoba ofasro apkera presta, arts khela, qala arts khagizat. Tekse mar gamartkhila. Ქართველთა ერთი ნაწილი გაემგზავრა ოკეანის გადაღმა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ერთ-ერთი პირველი ამერიკაში ბახველი და ლანჩხუთელი მოჯირითეები ჩავიდნენ. მათთან ერთად იყვნენ რაჭველები, რომლებიც კონტრაქტით ამერიკასა და კანადაში მუშაობდნენ. 14 წელი ვიცხოვრე ამერიკაში, ნიუ-იორკში ძირითადად. Am crezut că nu știu ce am spus, că tot vreau și mi-a luat foame să știu. Fondă, ține mi o velitre. Am sentit o fie apă pe la. Am fost o zi pe Cristă, trebuie să gândesc. Parola, fum, pilula. Ის უკონდა ჩვენი ეკლესია. ამან გამაძლებინა მე. ისინი უმთავრესად სამხედრო ტყვეები და ევროპაში ომამდე მოხვედრილი ქართველები იყვნენ, რომელთაც ეშინოდათ საბჭოთა რეპრესიული მანქანისა. ძალიან ცუდი პირობებში იყო ტყვეობა ჩემი. პირველ ხანებში გვაწვალებდნენ. ერთი კვირით არც საჭმელი ჰქონდა. საჭმელს გვაძლევდა და წყალიც არ ჰქონდა. Холот ვაძლევდნენ ყოველ დღე, აი ერთი მუჭა სიმიჩკის თესლი. ახალგაზრდა ვიყავი და ამას ვერ ავგრძნობდი. ყველაფერი ხუმრობად გადიოდა, ყველაფერი ისე ვაკეთებდით, რომ მაგალითად გერმანიაში ცხოვრება ძალიან ძნელი იყო. არავითარი სამუშაო არ ჰქონდა, მაგრამ ჩვენ ცხოვრობდით როგორღაც. მძიმე იყო ყოველ დღე, სამუშაო მძიმე აუჯერს ხალხს შეხვედრილა. სხვადასხვა ფენის, სხვა რჯულის ხალხსაც და ყველას ნაკლა საქართველოში დაბრუნება. შეიძლება იქ აი თქვა კიდევაც, როგორც დღეს ეკლესიაზეც შეიძლება იხილეთ ერთი გუ ამბობს, რომ ალბათ ეშვილის, ჩემი შვილის ქვეყანა ეს არ და არ დაბრუნებო. მე პირადად მას ვიცნობ, ეს მგალობელია ჩვენი ტაძრის, მაგრამ ის ნატრობს და ლოცულობს საქართველოში დაბრუნებაზე. და ასეა ყველა. Ai să arunc în sec. Ca ține bun să ხეს ასკე გულში ცრემლი აქვს რა. გაყინოთ, გამგვანე. Ვიცი მე ფერს არ მოგაწყენს თავს და მადლობ უფას რომ დამაბრუნა. გულში მყავს ყველა რომ მოვდივდი. ჩვენს მამა ალექსანდრეს, ჩვენს პრესაც ყველა შევპირდი რომ სადაც ავაკული დაგატარებთ მეთქი. ყველასთვის ლოცულობ რომ მაგე დაბრუნდეს. ევრომა ქართველმა საკუთარი ნიჭის წყალობით თავიდან დაიწყო ცხოვრება და საქვეყნოდ გაითქვა სახელი. კონსტანტინე სიდამონერისთავი, გარემოს დაცვის სამსახურში. ალექსანდრე ქართველიშვილი, ავიამშენებლობისა და აერონავტიკის დარგში. დიმიტრი ჯორჯაძე, პროფესიონალი ავტომრბოლელი. გიორგი მაჩაბელმა დააარსა მსოფლიოში ცნობილი პარფიუმერული კომპანია პრინცი მაჩაბელი. გიორგი პაპაშვილის წიგნი ყველაფერი შეიძლება მოხდეს 1945 წელს ნამდვილ სენსაციად იქცა. გაიყიდა 1,000,000 ეგზემპლარი და ითარგმნა 20 ენაზე. ლეგენდარულმა ქორეოგრაფმა გიორგი ბალანჩივაძემ უდიდესი გავლენა იქონია მსოფლიო საბალეტო ხელოვნებაზე. მრავალმხრივი შემოქმედებითი ნიჭითა და უზადო მშვენიერებით მოხიბლა ამერიკა თამარ თუმანიშვილმა.
Ne vinde rom, iman, vinski, vinț, aricino, se mi-a dat scoare, pas, tot a upro, hrmat, șehe, dos, mat, opas, da, gans, opas. Ira da čujem sad i sad kako je da zavodim medalje, kako se ošem medalje vodi, se imat ne zgodza, kada to vam proč, ota se da bi ljudi zavodili na konto, zavod, ne bi gledali skoro, pa zem, agram. Ja sam da nahod, da im centri, vestitovali centri su kan, tum da cata se su kan, gaz, čočo heturi široma, kata rovoli široma da, rovolca je pilči u Agnišnovi, racarom da išao od mat, Poli, tidari kvironi ogahteba, varmak laparaki calke ovdomu nakljusavze, magram, racarom da poli išao od mat, da garges, da obrune velcelevi. Rome sa cvija šudete na tijetuba. Вот кому ты отмечал дисгассию, вот. Ты чем и гуль, майнц и карис. Мы ему кварц, чем и сам шоу. Узда эртиц лис викави, родавто в Тбилиси, вода меро, ам лагидзис симгара Тбилиси в Усмен, аршем излияром, цремлебище викаво. Zarasulis, nangrevinari galassi, chagrasaviche moragenia. Ce s-au punis mițorul smata sisclis ura semșor pla sakartolos de da kalakit pilisi. Amas mohua separatistului țale bismier, helon ura cec miliomi abhazet sada sama ceabloși. Șimșil mada ganuk it haoba moit sua kalakida sopeli. Kwekana opne ar opni suar zedatka. Da amuk i duresit nelbe dobi jams, eris gadam cenis punctia i seu kartuel madeda mituirta. Ოჯახის ტრაგიკულ მდგომარეობას თვალი ვეღარ გაუსწორა და ხელცარიელმა და ენის უცოდინარმა გაბედულად შეხსნა უცხოეთის კარიბჭე. ასობით მამაკაცმა აიცვა გული ყველაფერს. აი დაყარა ფარხმანი და თქვა მეტი აღარ შემედე ასე ყოფნა. მაგრამ მე არ მახსოვს ერთი ქართველი ქალს უარი ეთქოს თავის სამსახურს. ან მიეტოებინოს, ან დაეკარგოს სამსახური. მხოლოდ იმიტომ რომ თქვა რომ მეტი აღარ შემედე. Dacă sami o dezmisi, misi uți mi desovis. Nu s-a putut hăvit, da, zaure, chiar zomi zovit. Am venit șerte, nu știu, atât și. Da, este perioada de gafă, pentru că s-a amelic șerte, te halakidă, s-a amelodă, nu uda, aș putea uni, vreau să te ridic, dar hovaro, ai am probleme cu mogoare, mi-aș fi zgapă, nu-i noi. Deci, ce am calacși, este perioada, nu se saca pe o somișe, nu e perioada, dar în zime, situația e dată, ce era și demarhia, ar se vota, dar am putut, aș putea voli de aleg, am vizit în regulă cartele, am calacși, Mihau Retet, Rusis, Sudens, Am obișnuit de cam o creia. Azar și aseti Lotsva, rusul a tweetuit, Malit va proiecte gruzinski hapopanta, da, alea ze zime izgaf de trop, misi brevni stit, mi se umete să vă cartele vii. Aman canapirul la Isro, ucăt mi da sinodma, ce am ce am obișnuit de, mi-i bogată spătile ba, Mi-i bogată spetileva de marchis dar se visa. Da, martlat, orientat scrațește, trebuie să ne dezgaci nebit. Dar asta și ei, da, aveți și linie tabele, mi-i stă cazat de separate. Zogadat, rodesat suțhoeli ceadis romeli mecoana și samușau șouni simedit. Iș ceadisic monuri psihologit. Anu tanahma nebismier samsahuse. Tundac gamo imușaos sa arsebo minimumi. Es emigrantis pirveli etapia. Mușaobdit, sahlis dalagebaze, mușaobdit, mohuceps uvlidit,
საკუთარი მოხუცებულის მოვლაც კი ძნელია და თან წარმოიდგინოთ უცხოსი. Mit უმეტეს ისეთი, რომელიც ამაში ფულს გიხდის და ყოველწუთს გაყვანდრეს ამას. Ოჯახი გამესწორებინა წელში, რომ ჩემი პატარა შვილისთვის დამოკლებული ჯემბრი, აი ესე რო ქონდა ჯემბრი. Რაღაცა მეტი და მისთვის ჩასაცმელიც მეტი და რაღაცა გამეკეთებინა ამ თობი დედისთვის წავალე მეტი. Dedas daureke da utkhare ro me bavshebis movlela dzidzat mushaobdi da dedam dareka ikidan da deda chemi dzidzebshi gazrdili shvili dzidzat rogor unda mushaobdes da daiqo amaze erti ambavi imis sashvalebats ki ariqo ro ubraud adamians adamiantan shekhvedroda dalaparakeboda mokhereboda qolaze dzneli iqo ai tqivili romelits ikidan moqveboda chamosuli khar emigranti khar enarici გენატრება იქი ყველაფერი გაქცევა გინდა, მაგრამ ამავე დროს უკან იყურები, რომ შენს უკან იმხელა ჯარი დგას, იმხელა შენი მეგობრები, შენი ოჯახი, შენი დედა, мама, სულ აბსოლუტურად რომელიც შემოყურებენ და რომელთაც შენი იმედი აქვს, რომ დაეხმარებ. არასდროს აი ისინი შეიძლება გარეგნულად იქ აღნიშნავენ კიდეც რესტორანში დადიან ყველაფერი, მაგრამ ეს ხალხი ნამდვილი გმირია, როგორც მე უკვე გიხსენე გამძანა ამ ფილმში. ისინი არა მარტო საკუთარ ოჯახებს ინახავენ, არამედ სხვა ოჯახებსაც, ნათესავებსაც მე თვითონ მითხრა, რომ ისეთი ადამიანებიც კი მირეკავენ, რომელსაც რომელთანაც ხშირად აი გამარჯვების დონეზე ვიყავი, მარტო გამარჯვება და ნაცნობობა, მაგრამ სხვა გზა არ აქვს და ეხმარებიან და კარგად რომ დავფიქრეთ, 2 მილიონამდე ადამიანია გასული საქართველოდან ემიგრანტი და თვეში ელემენტარული მათემატიკური გარიშები თვითონ გარჩოთ მილიარდობით დოლარი შემოდის საქართველოში. მას შემდეგ რაც დააგროვებს ელემენტალურ დანაზოგს, ემიგრანტი გადადის მეორე ეტაპზე. ცდილობს გახდეს მასპინძელი ქვეყნის საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი. იწყებს იმ ცხოვრების წესით ცხოვრებას, რომლითაც ის საზოგადოება ცხოვრობს. ჩვენ შეხვედრივართ ისეთ ქართველებს, რომლებსაც 15, 10, 15 წელზე ქართველი საშუალო რუკის კი არ ამბობდა დანახი. ასე რომ იქ ეკლესიის ასე ვთქვათ, უკვე გარდაუვალი თისმადლით, თიშეწერით უკვე საკმაოდ ძლიერია, ამიტომ მე აღნიშნე კიდევაც აი ამ ფილმის გადაღების დროს, რომ ეკლესია არის ერთ-ერთი საშუალება, ერთადერთი საშუალება უცხოეთში ქართველების გაერთიანებისა. მას თავისთავად ალტერნატივა არ გააჩნია. იყო შემთხვევა, როდესაც დასავლეთ სანაპიროზე, კალიფორნიაში ჩვენ ტაძარი ავამოქმედეთ, მოძღვარი როდესაც გავაგზავნეთ, უკვე 6 მოძღვარია ამერიკაში და კანადაში, დაახლოებით 12 სამრევლო ფუნქციონირებს სხვადასხვა ქალაქებში. როდესაც პირველი წირვა ჩატარდა, აი პირველი სახურების წირვის დროს, სადაც კი მოხდა შეხლა შემოხლა ერთმანეთთან ქართველებისა, ამიტომ ისეთი დაქსაქსულები, ისეთი კათითო კაცოები იყვნენ, ისე ერთმანეთზე გადაკიდებულები, ესეთი უსიამოვნო დამოკიდებულება ჰქონდათ, რომ ამის გაწოცება თავისთავად ძალიან ძნელია. და ღვთის მადლით, ღვთის შეწევით ჩვენ სასულიერო პირები ამერიკის შეერთებულ შტატებში ცდილობენ, რომ მათ უფრო ურთიერთობა ინტენსიური ჰქონდეს ერთმანეთთან. ყველაწმინდა ღვთისმშობელმა გადაგვაფაროს თავისი დედობრივი და მზრუნველი კალთა. ამინ. 2010 წელს წმინდა სინოდის განჩინებით ოკეანის გაღმა შეიქმნა ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის ეპარქია, რომელსაც ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრი ჩაუდგა სათავეში. ბიზნესმენმა მითხრა რამდენიმე დღის წინ, რომ მთელი ჩემი ყურადღება მიდა გადავიტან ფილადელფიის
ტაძარზეო. ასე რომ არა მარტო ის, მეც მთელი ჩემი ყურადღებით იქნება გადმორთული თქვენსკენ. გაიხარეთ, იხარეთ. უახლოეს პერიოდში მინდა რომ ჩვენ გქონდეს ჩვენი საკუთარი მინდა. ამერიკაში მცხოვრებ ქართველ ემიგრანტთა მთავარი წარმატება კი წმინდა ნინოს ტაძრის გახსნა სტეიტენ-აილენდში, რომელიც 2011 წლის 22 მაის ხორნაბუჯისა და ჰერეთის ეპისკოპოსთან, მეუფე მელქისედეკთან ერთად საზეიმოდ აკურთხა ბათუმისა და ლაზეთის, ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის მიტროპოლიტმა მეუფე დიმიტრიმ. ეკლესია თუ ერთადერთი არ არის, ერთ-ერთი ძალა ჩვენი თანამემამულეების უცხოეთში გაერთიანებისა და არ დაკარგვისა იმ ფიქრისა, რასაც ჩვენი უძვირფასესი და უსაყვარლესი სამშობლო ქვია. ის თავობა, რომელიც იქ დაიბადა, ისინი უკვე არ ფიქრობენ სამშობლოზე, საქართველოზე, მაგრამ მე ესე არ ფიქრობ, რამეთუ ქართული გენი საკმაოდ ძლიერია. მე შეხედვი ვარ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში იმ ქართველებს, რომელთა მშობლები გადასახლდნენ და დასახლდნენ სხვადასხვა ქვეყნებში და ისინი ოცნებობდნენ და ოცნებობენ საქართველოს. ყველაზე ძნელი კი ქართველი ემიგრანტებისთვის მეოთხე ეტაპი აღმოჩნდა. თითქო უკვე გადალახა კრიზისი. წარმატებასაც მიაღწია უცხოეთში. პატარა საქართველოს მოაწყო შემოგარენში. თითქო უნდა დადგეს ჟამი ხალისის, ბედნიერების და უცებ მოულოდნელად თავს იჩენს ახალი, უფრო ღრმა და შემზარავი ტკივილი. თუმცა არავინ არ ყავდა ამ ძმების განმავლობაში, გვერდზეები საჩვენ გაუზიარებდი შენ გწნობას, შენ სიყვარულს. იმის იმედიც არა გაქვს, რომ ვერმე ნაცნობი შეხვდება ქუჩაში და რაღაცა ეს ნაცნობის ქუჩაში შეხვედრა ეს დიდი სიხარული არის, მოგეთხა ოჯახებში მისალმებების გაგზავნა, საუბარი. სამშობლო ეს ქვეყანა არასდროს არ გახდება. მაინც სტუმრად გწნობ თავს, მაინც უცხო არის, არ არის მშობლიური, არ არის თბილი, არ არის ისეთი ახლობელი. ის სიღრმე აქ არ არის. ეს ადამიანი გიღინის და მხიმილში სიყვარული. ყოველ წელიწად სხვადასხვა კლასს იცვლი. ამიტომ ეს უშლის დამეგობრებას ხელს და ხალხი უფრო ადვილად სამართავია. ჩვენი ოჯახის წევრები ვართ, მე იქ ზაფხულში ჩემი კლასელებისთვის და ჩემი ნათესავებისთვის ჩავდივარ. იქ უფრო, აქ ყველაფერს აკეთებ, მაგრამ ისეთი გემო მაინც არ აქვს იქრო. არ ვიცი, ჩვენ გვეჩვენება ასე თუ. ანუ რამოდენიმეჯერ მომწია ამერიკაში ყოფნამ, ჯერ კიდევ მაშინ არ იყო გასნილი ეს ჩვენი ეკლესიის დეპარტია. ფაქტის მადლით ამის შესაძლებლობა მოგვეცა და დღეს ამ ეპარქიას ყავს თავისი მმართველი. ფაქტის მადლით. Ну, ჩვენ საერთოდ კიმილების გარეშე ქართველობდა. ჩვენი კიმილების გარეშე არასდროს არ ყოფილა. და დღესაც არ არის ეს ჩვენთვის უცხოთილი. თუმცა ამ კიმილებთან ერთად ადამიან ქართველი კაცი არასდროს ალბათ იუმორის გარეშეც არ ყოფილა. და მე ამერიკაში ყოფნის დროს მახსოვს აი მათი ნაამბობი ხოლმე ქართული ისტორიები, ესე ვთქვა. ისე როგორც ესე იგი ამ ჩვენთან იციან ხოლმე, ერთხელაც ქართველებმა ახალგაზრდებმა მოიფიქრეს, რომ ქართული ეკლესიისთვის შეეწირათ ცხვარი და მიიყვანეს ნიუ-იორკის ამ ქართულ ეკლესიაში. და ნუ ახლა იქ ამას ვერ დაკლავდნენ და ესე მოისაუბრეს, რომ ერთ-ერთ საიყვანა სახლში, რომელსაც ჰქონდა ეზოიანი ბინა, სახლი და მიაბეს ხეზე. და ეს ბალახს ზოგდა ეს ხარტო. და ნუ ამ ხარმა მერე იბღავდა თორმე, იქ მეზობელმა ერთ-ერთმა დაიგო ამერიკელმა და დაარეკა პოლიციაში პატრულს დაურეკა და უთხრა რომ მაგათო ხარი დავთო ბიბულიო ხეზეო. ხო და მაგათი ამბავიო, ვიცით ჩვენ რომ მაგასო დაკლავენ და შეჭამენო მერე. ხო და მოგვიდა ეს მოვიდა მთელი ეს პოლიცია დასაჭერად ჰქონდათ საქმე, მაგრამ ჯარიმებით გადაჭრდნენ. ხარი წაიყვანეს ერთმა. იქ რო ჩადეხა ყველაფერი კი უარს ხარ.
ის უწეს რიგობაც კი მიყვარს. ბორჯომის ეტიკეტი დავინახე ამერიკაში ქუჩაში ძირსეკდა და ქართული ასოები რო ეწერა დამენანა და ავიღე. ყველაზე მნიშვნელოვანი რა ჩვენი მთავარი საზრუნავი იყო რომ ჩვენ სამშობლოზე ფიქრში უნდა გავერთიანდეთ. აი, მე მგონი ეს გვაკლია ყველაზე მეტად ქართველებს. ამ ფილმის მთავარი მიზანიც ეგ იყო, რომ ემიგრანტებით და ჩვენ გავერთიანდეთ სამშობლოზე ფიქრით. Და ჩვენმა პროექტმა დღე არ გადის, რომ არ დაგვიკავშირდნენ ხოლმე სხვადასხვა რეგიონებიდან. ეხლა ინტერნეტის საიტი გვაქვს და მოგეხსენებათ, სოფლიოს ყველა კუთხიდან გვიკავშირდებიან. ჩვენმა გულშევატკივარმა, ასე ვთქვათ, სამშობლოს მოტრფიალე ქართველებმა ჩვენგან დამოუკიდებლად გახსნეს ასეთი ფეისბუქი გუთნის მხარდამჭერთა, სტუდია გუთნის მხარდამჭერთა ფეისბუქი და 3000-მდე კაცი არის გაწევრიანებული. ისინი 1000-ნაირად ფიქრობენ, როგორ დაგვეხმარონ. ქალბატონ თამარ ვარდიას თქვა, რომ ყველა სახელით ერთი სიტყვა გვითხრას, როგორც განათლების სამსახურიდან. ხაჩემთვის მოულოდნელი დინაშე წარგო. საოცარი დრო იყო დღეს მართლაც და არის. ეს ის ხალხია, ვინც დიდი რომ საქმეს აკეთებს. Და მათთან ყოფნა, მათ გულმოთ დიდი ბედნიერება. და დღეს ბედნიერი ვარ, იმ ქილთან ერთად რაც შევიგრძენია ფრუმის. თქვენი დროს ყურები დროს. ის ის ტივილი, რომელიც ყველა უნდა გავითავისოთ. Და ყველა ერთად უნდა მოვუვათ. ამ ბიჭებმა, საოცარმა ადამიანებმა. Ასე დაგვანახეს, ასე მოგვიტანეს. Და ასე გაგვიტანეს. Მე ჩემი დიდი სურვილი არის, ჩემი დიდი სურვილი არის, რომ ყველა მთელი საქართველო მათ გვერდით ვიდგეთ და საერთოდ იმ ხალხის გვერდით ვიდგეთ, ვინც დიდ ეროვნულ საქმეს აკეთებს. Მე ვიფარავდეთ მათ ამ საოცარი საქმის ძიებაში. უღრმესი მადლობა ძინავის სახელით. ნაკლებ მთელი საქართველოს სახელით ალბათაც, იმიტომ რომ არ არსებობს ქართველი ადამიანი, ჭეშმარიტი ქართველი, რომელსაც ამ ფილმების ნახვის შემდეგ გული არ აღუთქვამდეს და ყველა გული არ გააკეთებს იმისათვის, რასაც ქართული საქმეს უღრმესი მადლობა სტუდია ქართველს, უღრმესი მადლობა ამ ღვაწლისთვის. ფა ა ფოტოლი ნებისმიერ რაღაც რო იცი რო ეს იქიდან არის ჩამოსული ამას მე ხატებთან ცენტრი არის წმინდა აეროპორტი და რო გავედი პირველად ქართულ მიწაზე ფეხი რო დავადგინე მუხლებს დავიჭოკე ვაკოც ის მიწა რო გაქვს ის შენი ფესვები იქიდან არის და რაღაც ძალა რაღაცა სიყვარულია სხვა სიტყვა დედა ჩემი მენადრეა ყველაზე ძალიან 13 წელი არ გინდა არა არ უნახავთ შვილები, არ უნახავთ დედები, არ უნახავთ ოჯახის წევრები წლების განმავლობაში. ხდება საშინელი გაუცხოვება. შეხვედრის მომენტში უკვე მათ საერთო ენა აღარ აქვთ, მათ არ აქვთ საერთო სალაპარაკო. მათ არ აქვთ საერთო აზრი, ის ძარღვი. ჩემი შვილი კი პატარაა, ახლა ამჟამად, მაგრამ დედას ეძახის ყველას ჩემს გარდა. გახლავართ მუზეუმ მუსაშვილი, ნახაკურის საჯარო სკოლა თელავი. არიან ამ ქვეყნად ადამიანები, რომლისთვისაც საქართველო არის მხოლოდ ბგერების ჯგუფი და ეს სიტყვები ჰაერში იბნევა. არიან ადამიანები, რომლისთვისაც საქართველო არის ძალიან დიდი ტკივილი, ძალიან დიდი მონატრება და ძალიან დიდი სიხარული. არიან ადამიანები, რომლისთვისაც საქართველო არის დაისჯისა და განშის საგანი და ისინი ცდილობენ საქართველო დღესაც დახლიჩონ. და არიან ადამიანები, რომლებსაც საქართველო გულში სჭირთ. მე მაგალითად ამ ფილმის ნახვის შემდეგ ხედავ რა მხელა ტკივილია საქართველო იმ ხალხისათვის, ვინც ყოფითი პრობლემების გამო იძულებულია ემიგრანტები არიან და ცდილობენ როგორმე შეუსუფუქონ ეს ყოფითი პრობლემები საკუთარ ოჯახებს. მე მაგალითად ძალიან კარგად ვიცი, რომ ჯვარი ეს არის ქართველობა და ჯვარი ჯვარს მისცა საქართველოს გოლგოთაზე აქვს ასატანი. უფლის კურთხევით საუკუნეები დაირეცნენ და იმპერიები გადაშენდნენ ჩვენთან ჭიდილში, მაგრამ საქართველო გადარჩა. მე მჯერა ამ ფილმის ნახვის შემდეგ, არა მარტო მომავალი თაობა, არა მარტო თქვენ აქ დამსწრე საზოგადოება, ძალიან დიდი ემოციებით დაიტვირთეთ და თქვენც გჯერათ, რომ ის ჯვარი, რასაც საქართველო ქვია, ჩვენ ბოლომდე ავიდან, ჩვენ საქართველოს გადავარჩენთ აუცილებლად და ის ყველა ქართველი, რომელიც საქართველოს ხერხემალია, ხერხემლის მალა ვართ ჩვენ თითოეული და დღეს ამ სამზეოზე მოვნეული ემიგრანტი ქართველების ტკივილი ყველა ჩვენგან ის გულში არის. ამ ფილმის ნახვის შემდეგ თქვენ აუცილებლად გაითავისებთ ერთ რამეს.
არ შეიძლება ჩვენ ვიყოთ თითო კაცი, ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენ ვართ ერთიანი საქართველო და ამ საქართველოს ტკივილი ბოლომდე უნდა დავითანოთ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მერთმა დაგვეცა. ქართველისთვის სამშობლო ფესვია, რომლისგან მოწყვეტა სულიერი სიკვდილის ტოლფასია. ასე თვიდან თვემდე მივათრევ გაუხარელ სიცოცხლეს და რაც ყველაზე მძიმეა, არ ვიცი როდის მეღირსება უკან დაბრუნება. წლები კი გარბის და ჩვენი ცხოვრება სხვა არაფერია, თუ არა თავისუფალი კატორღა სულსა და გულს რომ ადევს მონატრების პორკილება. ქვეყანა ესე იწოდება სახელითა სამითა: საქართველო, ივერია, გიორგია. გეოგრაფიაში ყოფნის დროს რაღაც აი და ბევრგან დავიციე, მე არამარტო ამერიკაში, სადაც კი მიუსულ ვარ, უკრაინის ერთ-ერთ სოფელში ვიყავი ერთხელ, აი არ მეფიქრეა, რომ მე ვიფიქრებდი, რომ აქ შეიძლება ქართველი მენახდა. ესე იგი უკრაინის ერთ რაღაც ესე იგი იბანგულ სოფელშიც კი აღმოჩნდა აფხაზეთიდან დევნილი ერთი ქარბატონი და რაღაც ქართული რაღაც ლოცვის სიმპელი გაიბრო, მოისმინა, ესე იგი ნუ დიოდა ეს ადამიანი. Da, pe data de 5 să vii, mă rog, ai, nu uite, cum rog, la asculta, ce nu-i casul. Vedchia, ai ceva ca și rotul, și rog, ai, ne-i, ne-i, tu nu s-a sam ascultat pe data, vedchia, se pida de 5 de ani, ne? Pe data așa e grele bine. Alții ai, ce e, arăva, cum n-a bui alfi, mă rog, da, polul pe hana, s-a rog, da, s-a rog, da, mire, ce e, și lebi, s-a ajuns la materialului, სიგეთისთვის წასულები, ან თავისი ათვისაების პროაქტიულობის დასახმარებლად მონური შრომისთვის წასული ადამიანები ჩვენ ამ ქვეყნებს ვინც მიიღეს, ვინც მიიღო ეს ხალხი და ვინც რაღაც ხელი გაუმართა სამსახურებო მისცა, რა თქმა უნდა, ჩვენ მათ მადლობას ვწირავთ, ყველაზე მადლობას ვეუბნებით. თუმცა რაღაცნაირად აი მოკლედ მე რამ და არ ვარ გამონაკლისი, მე როგორც დავინახე, ესე იგი იმას ბევრად უფრო მეტად უჭირთ, ვინემ ჩვენ აქ მეცავართ. ბევრად უფრო მეტად უჭირდა, ამიტომ აი თუ ესეა, ესე ვთქვათ, მე მგონია, რომ არ ღირს, ესე იგი რატომ უნდა უჭირდეთ, უფრო მეტად ერთად ვიჭირდეს აქ, ცოტა უფრო ესე როგორც აი ასეთ ადამიანს შეეფერება. კივილი ის არის, რომ 13 წელზე მეტი არ მინახია ბავშვი და სიხარული კიდე ის არის მომავლის იმედი. რა შეხვდები? ძნელია, რომ შეხედა უბრალო. რუნდები დავგებხედავ შენს ფერი ათავალებს. რუნდები დავგებიცი ვინ გამიღებს აკარებს. ზარზდავრე გავდა შენი ხამაი, წკრიალებს ზარად. მამა მამა მოვიდა ჩქარა დედა ჩქარა, ზაზდავრე გავდა შენი ხამაი, წკრიალებს ზარად. მამა მამა მოვიდაო ჩქარა დედა ჩქარა. ძალიან მინაწვება და ხშირად ვფიქრობ ხოლმე, როდის დადგება ის წუთიო. აეროპორტში მამაჩემს ჩავეხუტო ძალიან ძალიან მაგრად და სულ ვიქნები ალბათ მამაჩემის გვერდით. ძალიან ნერვიულობ და ვერ ვილაპარაკებ, უბრალოდ მშობლებს ვთხოვ, რომ არ დატოვონ შვილები, იყავით თქვენი შვილების გვერდით ყოველთვის და ეს ძალიან დიდი ბედნიერება იქნება ყველასთვის. იმ შეხვედრას გაუმარჯოს, იმ ზარის დარეკვას, იმ კარზე დაკაკუნებას შვილი რომ გაგიღებს და რო უყურებ, მართლა ეს არის თუ მეჩვენება? სიხარულს გული ვეღარ იტევს, ვენაცვალე მელით დასრულ შესფაცია თითებს. დაწარმატებული ჩვენ არ უნდა გავხდეთ ამ ქვეყანაზე, რასაც არ უნდა მივახციოთ ამ ცხოვრებაში, ჩვენ დავკარგეთ ის დაუბრუნებელი წლები, რასაც ქვია ოჯახთან, ბავშვებთან, მშობლებთან ურთიერთობა. ეს არის ამერიკის ტესი, ცხოვრების ჭაობი, რომელიც გითხრებს ერთ წელს მეორე მიყვება და 14 წელი მიხდება მეთქე აღნიშნები სექტემბერში. აქაურებ ყოველ დღე დავრონებად და საუბრობ, მაგრამ არავინ არ იცის უცხო. მუფის დავრონდებიან, ჩოქორ დავრონდებიან.
zaz da vregau da sheni khama itskrialebs zarat mama mama movida ochkara deda chara kutaisel katsi ego erti tru amerikashi avetsi romro tavashi sheleba new yorkshi da aise rogorc saki onatkami ai nu amerikuli tsesit gaizada es bavshi skolashi stavurda da ragatsa mama misis shenishnat ragatsa armoetsona da dareka mogle ისე პოლიციაში პატრულს დაურეკა და მოვიდნენ და ნუ მამამისი ძლივს ესე ჯარიმებით გადარჩა. და რა ესე რა დასაჭერად ჰქონდა საქმე. ხოდა მე თუ გამხდაისებდა გამოგზავნა თავის შვილი ქუთაისში. და უცხო რომ ეხლა რეკა იქიდან რამდენს გინდაო ესე. ჭოროხისა და აჭარის წყლის შესართავთან, სადაც ძველა თურმე თამარ მეფის ხიდი ყოფილა დაუდგამ თავსაკვეთი. მოხუც ქრისტიანებს თავს ჭრიდნენ. მერე ენის წვერს და ფაშას უგზავნიდნენ. თავსა და ტანს კი ჭოროხში ყრიდნენ. ძლიერი ქართული სული ხალხო დამიჯერეთ, რომ აქ არის. აი აქ ინთება ნამდვილი ძლიერი ქართული სული. მე ყო ჟამმაჟან გნაფლეთ მარაც დამფლა და რაც დამგმანა ჰოი და ნანა, ოჰოი ნანა, წარვგახსნილი დავალგანა. სახჩობელები და თავსაკვეთები იყო აღმართული სოფელ აჭარის წყალში, ქედაში, დანდალოში, ჩაქვში, ხულოში, მაჭახელაში, გონიოში. როგორც 100,000 თბილისელი ეწამა ქრისტესათვის, 100,000 აჭარელიც ეწამა ქრისტესათვის. ახალციხის მუზეუმის ხელნაწერთა ფონდში დაცული დოკუმენტი უფრო შემზარავად აღწერს ქრისტესთვის თავდადებულ აჭარელთა წამებას. ვის ცოცხალს ტყავს აძრობდნენ, ვის ოთხპალოზე გაკრულს ბაწრით გულს უღებდნენ, ვის ნაკუწ-ნაკუწ ჭრიდნენ ხმლითა და ვის ხანჯლით გულმოცელს უპობდნენ, ვის შამფურზე გაცმულ ცოცხლებრივ ცეცხლს ესწვავდნენ, რკინის საწვავით ხვრეტდნენ, ადუღებულ წყალში ხარშავდნენ, გამდნარ ტყვიას პირში ასხამდნენ, ანთებულ კირში აგდებდნენ. ამ კუთხეში ერთი მუჭა მინწარვალი იყო და ხელი მოუჭირო, სისხლი გამოვა, გაპოხიერებული ეს. საქართველოს დედა ეკლესიამ წმინდანება ჩერაცხა აჭარაში მოწყვეტილი დედები და მამები. მათი ხსენების დღეს დედა ეკლესია სულთმოფენობას აღნიშნავს. საქართველო, ჩემო დედაო, ჩემი სუნთქვა გენაცვალა, ჩემი ყველა მწუხარებაც, ფუხარებაც გენაცვალა, შენი სიტყვის სიცოცხლისთვის ხიხაძირში კიდევ დგავარ, შენი ჭერის სიმაღლისთვის მარადითში ვრანდავყავარს, შენი რჯულის საჯილდავოდ სხალთას ვრეკავ ზარებს მთავარს. მათგან გადაღებული ფილმები ეს მე მიგაცნია საქართველოს წმინდა მატიანის გაგრძელებას. ყოველგვარი დაზვიანების და პირდაპირ გარეშე არალას მიგაჩნია, იმიტომ რომ თქვენ ვინახავთ მისი ფილმები საქართველოს ისტორიაზე, ჩვენი ეკლესიის ისტორიაზე და აგებდესაც სვენრის ლოცველი საზღვარგარეთ ყოფი ადამიანი ვინახავთ ამ ფილმში და ღმერთმა ინეროს, რომ ყველა დაუბრუნდეს საქართველოს, რა თქმა უნდა გამლიზნენ, გაიხარონ და მოგრუნდნენ. და ერთი პატარა ლექსი მაქვს: ქართველებო გამახარეთ, არ მომიკლათ გული მწარად, ნუ გიჭირავთ თვალი გარეთ, საქართველოს მოუარეთ. ქვენში უნდა აღიზარდოს ისეთი ახალგაზრდა, ისეთი პატრიოტი, სულიწლიერი ქართველი, რომ საკუთარი სიცოცხლეც კი გასწიროს თუნდაც ქვეყნის გადარჩენისათვის. ამ მაგალითი სელიმ ბეგ ხიმშიაშვილი, რომელმაც თავი დასდო და უთხრა მტერს: ჩემ თავს კი აცლით ტანს, მაგრამ აჭარას საქართველოს ვერ მოაცილებ. აი ეს არის ყველაფერი. ერთ ძირველახს სულ გირგავდი, კვლავ დაგირგავ დღეს და ხვალაც, იდით გულე რომ ამფერი აჭარელი ყავდი. განა ქართველი ერი გარკვეული უდიდესი საიგბლოს მატარებელია,
და როგორც ამობენ ახალი ისრაელია ქართველი ერი და ქართული მიწა და ამიტომ ჩვენ საქართველოდან წასვლა და საქართველოში არ დაბრუნება ეს არ ამარტო ის არის რომ შენ სამშობლო მოგენატრა იტირე და ვერ ჩამოხვედი ეს სერიოზული ცოდვაა აუცილებლად უნდა მოხდეს შენ ივერიელი ხარ შენ ქართველი ხარ შენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შვილი ხარ და შენ უნდა დაუბრუნდე ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეს არის ყოლა ჩვენი განსაკუთრებით ემიგრანტის და საერთოდ ყოლა ქართველის ტკივილი მოწყვეტილი შორს სამშობლოდან ეს არის ძალიან დიდი ტკივილი როდესაც შენს ქვეყანას მოშორებული ხარ და შენს ახლობლებს შენს სამშობლოს და მე მინდა ვთქვა რომ მათ ნამდვილად საოცარი ფილმი შექმნეს და ღმერთმაქნას რომ ამ ფილმა ბევრი ქართველის გამოაღვიძოს და აფიქრე ყოველას უნდა მე არ ვიტყვი რომ არავის ყოველას უნდა სამშობლოში დაბრუნება მაგრამ ეს ძალა მისცემოდეს ყოლა ქართველს რომ ხნეობა და ძალა ღვთის წყალობით რომ უკან დაბრუნებულიყო იმიტომ რომ ეს ძალიან რთულია ეს არ არის ადვილი ეს მე თვითონაც მაგ გამოსილი ჩემ თავზე მეც ახლა სამი თვის წინ დაბრუნდი სამშობლოში საქართველოში 7 წელი არ ვიმყოფებოდი სამშობლოში და მე ეს გადატანილი მაქვს მე ეს და მე ვიცი ეს რამ ხელა წინააღმდეგობებთან და იმასთან არის დაკავშირებული მაგრამ ღვთისთვის ყველაფერი შესაძლებელია პირველი შეგრძნება გულში რაც ვიგრძენი ის რომ იმხელა დარდიშ დამაწვა გულში რომ ჩემი ახლობლები, ჩემი მეგობრები იქ არიან. იმათი დარდი და აი დღემდე ეს გულში მაქვს და ალბათ სულ მექნება. Ну შეშინდებით იმედი, ყველაზე დიდი ფარია, ჯერ საქართველოს სისხლის მსმელს არავის გაუხარია. გინდა რომ დაემშვიდობო, გინდა რომ ბოლო სიტყვა უთხრა, გინდა გამოემშვიდობო დედას. ალბათ ყველაფერს დავთმობდი. რომ თუნდაც ერთი საათით მე მისთვის გამოსათხოვარი სიტყვა მეთქვა. ამ ტკივილს ვერ შეადარებ ვერაფერს. აბას მოიშუშებოდეს მე ვერასდროს ვერ მოიშუშებ. გარდაცვლილები აქაც არიან, ჩემი მეგობრის დედა გარდაიცვალა სიმსივით და სტეიტენ აილენდზე არის სასაფლაო, სადაც უკვე სამი ქართველია. დიანეჩი დაბადებულო კანოს ეს ბაბოს საფლავის სპეციალურად აკეთებენ სამარხს, რომ მე გადასვენება მოახერხო რამოდენიმე წლის მერე. ანუ აქ შეგიძლია წინასწარ შეუკეთო და რა თქმა უნდა, ღმერთი ყოველს უნდა რომ თავის მიწას მიაბაროს მშობელი. დედას პირობა მივეცი რომ აუცილებლად გადმოასვენებთ. აუცილებლად და მივაბარებთ ჩვენს ქართულ მიწას. ჩემზე დიდი შეფიცრება მოახდინა თქო უნდა ლექსას ამ ფილმმა და არა მარტო ამ წინა ფილმებიც მოქვს ნანახი. მეც განცდილი მაქვს იმ ემიგრანტების დისტკიბილი. ვიყავი მცირე ხნით საქართველოს საცხოვრებს გარეთ და მткиვა თითოეულ ქართველის ტკივილი და უსურვ ყველას რომ სულ მალე დაბრუნდნენ თავიანთ ქვეყანაში საქართველოში. და ღმერთი იყოს ყველა ქართველის მფარველი განსაკუთრებით საქართველოს საზღვრებს გარეთ ყოფს რა თქმა უნდა მალე დაბრუნდნენ უსრებ ტელესულით და გოლით ჩვენ აქ ყოფნა საქართველოში ქართველებმა დავინახო თუ რა დღეში არის ჩვენი ემიგრანტების საზღვარგარეთ და ეს ფილმი ემსახურება იმას კიდევ რომ რაც შეიძლება უმოკლეს დროში ყველა ქართველი დაბრუნდეს საქართველოში ძალიან მოგვეწონა დიდი მადლობა ზუდია გუთანს ოსმალეთის იმპერიამ ლაზეთის მთელი ტერიტორია ხელთიგდო და იქ საქართველოს ეკლესიის მოღვაწეობა აკრძალა ქრისტიანობის ერთგული ლაზები არჩევანის წინაშე დადგნენ ამ ბერძნულ ეკლესიაში უნდა ევლოთ, ან და ისლამი მიეღოთ. პირველ შემთხვევაში სარწმუნოება შეინარჩუნებდნენ. მეორე შემთხვევაში კი ენას. ლაზულად არ ბლაბრაგობდნენ, მაგრამ ლაზულადებაში გიგდალავდნენ. თურქები. არსებობდა მესამე გზაც. ლაზეთი სამუდამოდ მიეტოვებინათ და საქართველოს რომელიმე სხვა კუთხეში გადასულიყვნენ.
ამით ისინი მამულს კარგავდნენ. Situația's isi tamzim ebdarom berzen ma martmadi deblebma. Vatikanis katolikur eklesiastan gaertian ebis taobaze shetanxmebats tsades. Shekmnili situatsiidan gamom dinare lazma sasuliero pirebma gadatsqites ghrma iata kveshechi gadasuliqnen da tsirvalotsva saidumlo dagesulebinat. Tsinamtsqoli khopeli petre khetsia iqo. Tsored man sheimushava faruli khristianobis tsiritadi kanonebi. Romelta tanakhmadats mrevlis tsevs shenigbulat kanonmorchili muslimanivit unda etskhovra. Magram shinagana khristiana darchenilqo da saidumlo tsirvalotsvebs qoveltvis dasstreboda. Amavdroulat farul khristians arakartvelze dakhorcineba sastiga degrzaleboda. Akrzaluli iqo arakartvelistvis mitsis miqidva an gadatsema. Aris gamots qvela gardatsvlili faruli khristiani საკუთარ ეზოშივე უნდა დაეკრძალათ. მისი შთამომავლები წინაპრის საფლავს არ მიატოვებდნენ და შესაბამისად ქართული მიწაც უცხოტომელთა ხელში აღარ ჩავარდებოდა. ფარული ქრისტიანობის არსებობას ადასტურებს იმ პერიოდის ოსმალური წყაროები. ისლამური მოძღვრება ლაზებმა ბოლომდე ვერ შეითვისეს. ყურანს და შარიათს იცნობენ. Cina da cuetaze cuar sa aramboben, magram cudi muslimane viarian. Cemtus iradat qualaze shebzaravi, rats xdeba vergi sheteul shtatebshi es aris momobali taoba, ara etkhobim shchelia khapebogob samaze datevi, kholod deda eklesiis zronova ratkma unda verushvelis da gadatsqotsa problemas qualam kharshi unda amoutkes eri da ise unda magvardes es sakitkhi ro martla momobali taoba dakarguli aripos საქართველოს ეს თაობა იმ თულად არ აღიშნე ხალხოთობა დამცინა სიტუაციაში რომ ეს უკვე არის სამშობლო რა თქმა უნდა გამიგვირდა მაგრამ მეორე ჩასვლაზე რო ჩავედით ახლა ოქტომბერში ის ხალხოთობი ნახეთ და ის ბავში დაბოდა აღმოდა ეკლესიაში გალობელია ის კაცი სხვათაშორის და რა ხდება მეთქი და რა ვქნა არ ვიჯერებს ოდა აქი მაგის სამშობლო იყო თუ მასე გაზრდი რაღაც დაგიჯერებს დავაცულა იმათო ქართველობა და კარგა ის რაღაც კაჩია მოგიტკებოდა არც დაგიჯერებდა არასოდეს. მე არ ვიცი ხშირად მიფიქრია ჩემს მეგობრებთან ერთად ამის გადაჭრის გზებზე, როგორ უნდა დაბრუნდნენ ისინი საქართველოში, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ჯერაც დასკვნამდე ვერ მივედით, ალბათ უფალ ინებებს მოხდება სასწაული და ვისურვებდი რომ საქართველოს აეროპორტში რიგითა მდგარ იყოს იქიდან ჩამოსული თვითონ ამის როგორც აქ იყო ნიუ-იორკში აკეთებდა. Кедимадула ყოველს მოუწადებით ეს და გაიხერეთ და იცოცხლეთ. მომეწონა დენი აი ვერ ვილაპარაკებ რა ძალიან დიდი განცდა მივიღე და აი რა ვიცი ყველა ქართველი საქართველოში უნდა ცხოვრობდეს. აი ეს დასკვნა გამოვიტანე ამ ფილმიდან. ძალიან მომეწონა. მე ვიყავი ამერიკაში და განცდილი მაქვს ეს ყველაფერი და 4 წელია რაც ჩამოვედი, დღემდე ვლოცულობ მათთვის, უამრავი მეგობარი შევიძინე იქ და აი ნამდვილი მეგობრობა, სამშობლოს ნამდვილი სიყვარულის განცდა ალბათ იწყება როცა გადიხარ სამშობლოდან და მე მჯერა რომ იმათ სამშობლო ჩვენზე მეტად უყვართ, ჩვენზე მეტად ტკივათ და აუცილებლად დაბრუნდებიან 80% მაინც თუ მეტი არა. ღმერთი დიდია, ის გვიხსნის, ფერო ნუმსგაგი ხარია, ჩვარს გოლგოთაზე აიტანს, გასცემს ვინც კარგი ხარია, დაგლოცოთ და დაგაყენოთ. ამ დიდებულ გუთანს ლოცავ, აი ამ დიდებულ ზეიმს. სულეიმან აღა თუ ჯიოღლი გაჩხრიკეს და გულზე დაკიდებული ჯვარიც სწორედ მაშინ უპოვეს. ლაზმე ამბოხეთა ლიდერმა აღიარა, რომ სინამდვილეში ქრისტიანი იყო და ისლამს მხოლოდ გარეგნულად აღიარებდა. ჩემი გული ეკუთვნის ქრისტეს. თქვენთვის კი სხეულის ის ნაწილი დამითმია, რომელზეც თქვენი ნიშანია აღბეჭდილი. სტამბოლის ცენტრში მას სახალხო თავი მოჰკვეთეს, ხოლო სხეული დაწვეს. ოსმალებმა ქრისტიან ლასთა რამოდენიმე ასეული ოჯახი გადაასახლეს. ბევრიც სიკვდილით დასაჯეს, მაგრამ ფარული ქრისტიანობა მაინც ვერ აღმოფხვრეს. 1620-იან წლებში 300 ლაზმე ომარს მოკვეთეს თავი.
რის შემდეგაც იმ ადგილს დუდი კვათას, თავის კვეთის გორა ეწოდება. ხოლო იქვე მთაზე მდებარე მამათა მონასტერთან სასულიერო პირთა მოწამეობრივი აღსრულების ადგილს პაპათის სამღვდელოთა გორა. გადმოცემით იმ მიდამოებში საერთოდ 30,000 ლაზისთვის მოუკვეთავთ თავი. წმინდა სინოდის განჩინებით ქრისტიანობისთვის წამებული ყოველი ლაზი შერაცხილ იქნა წმიდანად და მათი ხსენების დღე დადგინდა 12 მაისი, წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღე. პატრიარქმა გამოგვიგზანა ჯვრები, ჩვენი ნაცია ილია მეორე არის და 300 ლაზი მოვინაცეთ ამ დინარეში. თუ ყველგან არა, ზოგიერთ სოფლებში დღესაც ცოცხალია ლაზების მშობლიური ენა. ეს სასწაულთა სასწაული. მაპყობ ჩქიმი. ყოველი უცხოებში მყოფელ თათველებს გავოცოს მეტყვა. და აქ მყოფ თათველებს ერთად დაუშვილები პოტორა. ძალიან ვღელავ, ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან აღელვებული ვარ, რომ დავესწარე ამ იმის პრეზენტაციას და ძალიან დიდი საქმე კეთდება. ჩემი აზრით და ვიცი, საზოგადოება ძალიან უნდა ვიაქტიუროთ ყველანაირად და ეს ერთ-ერთი მაგალითია იმისი, რომ ასე სხვანაირად ხარში თუ არ ამოუდექით ერთმანეთს, თუ არ გაუგეთ ჩვენ ერთმანეთს, ძალიან დიდი საქმე კეთდება, რა ვიცი. სულში ჩამწდომი. ყოველ ქართველი, არც იმ ქართულ უნდა დატოვოს საქართველოს. ეს ტკივილი არის ჩვენი ერთობის არის და ეს ფილმი ხო სწორედ ეს სტუდია ბუთანის მე გადაგებული ემსახურება სწორედ ამას, რომ ქართველების გაერთიანებული ხდეს იმ ემიგრაციაში. რომ ისინი არ იყვნენ დაკარგულები ჩვენი მომავალი შვილები. ახლაც ომია. ომი უსისხლო. მშვიდობიანი. ვაჟკაცობა ამისთანა ომში ბევრით წინ არის სისხლის ომის ვაჟკაცობაზე. თვითონ დღევანდელი დღე ამას გვეუბნება. ამას ღაღადებს, მაგრამ ჩვენ გვესმის კი ეს ღაღადი. ვაი რომ არა. არ ვიცით რანი ვყოფილვართ. არ ვხედავთ რანი ვართ. ვერ გამოგვისახია რანი ვიქნებით. უზარმაზარი თხრილია ჩვენ ქართველების წინ და საკმაოა ხელი გუკრან შიგ გადავიჩეხებით დედა ბუდიანად. აბა შენი სამშობლო რა არის დედი? რა არის შენი სამშობლო? არიცი. არიცი. ანი. საქართველოს ჯორჯი. ქართული გენი არ დაიკარგება და ეს ამის არაერთი მაგალითი არის ჩვენს ხორობაში. მე მინდა სტუდია გუთანს დიდი მადლობა გადაუხადო, რამეთუ ეს საკმაოდ ფასდაუდებელი შრომა ჩვენი საზღვარგარეთ ცხოვრები ქართველების ცხოვრების ასაფისა და ადგილდა უსურვო ყოველივე სიკეთე დისმადლი წყალობა იყოს ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენი სათაამი ჩვენ თათარს მიერ. ძალიან ჩემთვის იყო ეს ძალიან დიდი ემოციური დატვირთვა, იმიტომ რომ ჩემთვის ცნობილია ამ სტუდიის რამდენიმე ფილმი და ძალიან საინტერესოა. მე პედაგოგი ვარ, სკოლაში ისტორიას ვასწავლ და აი ამ თვალთახედვითაც ჩემთვის ძალიან საინტერესოა, თუნდაც ამ თემაზე გაკეთებული ეს ფილმი. აი ავიღე უკვე დისკი, იმიტომ რომ ისაა ხნა, რა ქვია, აუცილებლად ვანახო ჩემმა მოსწავლემმა უნდა განიცადონ ის ემოცია და ტკივილი, რა არის ის გათითო კაცება და რა არის ის ტკივილი, რასაც საერთოდ საქართველო ქვია, საერთოდ რა არის მისია ქართველისა, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ მისიამ საქართველო იხსნა და აქამდე მოიყვანა. მე ესე მგონია. მე მგონია, რომ უფალი არის ძალიან, იცი როგორ, უფალია, ყველგან მყოფია და ის ხედავს თითოეული ერის განცდას და თითოეული არის ტკივილის და ზუსტად აი ესეთ მძიმე ტკივილის დროს მოვლენს ხოლმე მხსნეს და მე მგონია, რომ ეს ბიჭები და მათი ეს გადაღებული ფილმები ერთ-ერთი გზა არის აი ამ ხსნისა. მე რომ მივდიოდი мама ჩემი მაცილებდა ჩემი ოჯახის წევრები და არ ვიცოდი რომ ეს ჩემი ბოლო შეხვედრა იყო მასთან და აქეთან გამომდინარე მე რო უყურდები мама ჩემი გარდაიცვალა ჩემი წასვლიდან ერთი შევა 8-9 წელში რო რაჯობდა რომ მის გვერდით ყოფილიყავი და ერთად ყოფილიყავით თუ აი ესე ამერიკაში და ვეღარ წლებ ესე არა რაღაც საშინელი რაღაც ისა აქ ამ ამერიკას ვეღარ მოშორდები ფილოსოფიები
ნაკრებამ, ეკლესიამ, მშობელმა, ჩვენ სულელამ ყველამ დიდი როლი უნდა ვითამაშოთ, რომ ეს ბავშვები არ იყოს დაკარგული თაობა. ვაი, იმ ხალხსა საცა ყველაში თითო არ არის და თითოში ყველა. საცა თითოეული ყველასათვის არ ფიქრობს და ყველა თითოეულისათვის. შენ შენთვისო, მე ჩემთვისო. ძმებმა ერთმანეთს უთხარით. შენ იქით წახვალ და მე აქეთ. ვინ იცის, როდისღა შევხვდებით ერთმანეთს, რომ კიდევ ძმური, ერთიანი, განუყოფელი ქართული გამარჯობა მითხრა შენ მე და მე შენ. ჩემო დაკარგულო ძმაო თუდაო. პროექტები თვითონ ფილმები საათზე მეტი გამოდის ხოლმე, მაგრამ მოსწავლეთათვის ვინაიდან ეს საგაკვეთილო პროცესია, საგანმანათლებლო ხასიათისაა, ვამონტაჟებთ ხოლმე 45 წუთად, ანუ აი გაკვეთილში რომ ჩარდეს ბავშვები რომ არ გადაიღალენ, ეს ფილმიც გადამონტაჟდება როგორც სხვა ფილმები და სკრივში როგორც არის, როგორც გითხარით, ახლა მეორე ფილმის გავრცელება მიმდინარეობს. ნახევარგან მოჩენილი ვარ და ასე გრძელდება ეს პროექტი. ანუ ამის დრო როცა მოა ეს 45 წუთიანები ისე გამზადებული ვარ. მინდა მოგახსენოთ რომ ვინაიდან საგანმანათლებლო სფეროს მეუფე იოანე უდგა სათავეში ჩვენ პატრიარქის უწმიდესის უოცვაკურთხევით, ჩვენი მაკურთხებელი ხელმძღვანელი ისედაც რუსთავშივე მყოფებით მეუფე იოანეა და მისი კურთხევით კეთება ეს საქმე და თხოვ ეს პროექტი და თხოვ მეუფეს რომ დაგლოცოს კვალიფიკაცია. რას ნახეთ სიმართლეს და რას ქვია არ დაუჯერო. მე არ ფეშურს არ ხარ. ფილოსოფ ამერიკაში გებატიჟებია და თუ შენ წავიდე, წადით მეთქი რას ჩამოიტანდნენ ეგ ჩემ კურთხევაში ხო? ეტყვა მათი სიყვარულის ნაკოფი არის. მათი გულისტკივლის ნაკოფი არის და მე მიმაწერეს იქ და მე მადლობა ვიტყვი რომ თავარი კურთხევა. ა თუ რომ ქართველისთვის სამშობლო არის ისეთივე ზვიფასი, როგორც უფალი და ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც უფალი. რომ ჩვენ მარტო სამშობლოში ვართ ქართველები. სამშობლოს გასულები ჩვენ ნახეთ ბავშვები, როგორც რა არის სამშობლო, დედას ვეკითხებ, არ ვიცი. სად არის ჩემ სამშობლო, არ ვიცი. ბავშვი ამბობს. არის ერები, რომელიც საუკუნის მანძილზე დიასპორაში ცხოვრობენ და მათ არ აქვთ ამის განცდა. მათ იციან სადარი მათ სამშობლო და სამშობლოს იქ ინარჩუნებენ. ლოს-ანჯელესში ერთი დიდი უბანი არის, რომელსაც ჰქვია ლიტლ არმენია, პატარა სომხეთი. და იქ ყველაფერი დასახლებულია ისე, წარწერები და მათ აქვს განცდა, რომ კი აქ ცხოვრობენ, მაგრამ მათ სამშობლო იქ არის. ჩვენ ვერთიანდებით საქართველოში უფლის მიერ და ვფიქრობ, რომ აი თქვენი შრომით, თქვენი ღვაწლით ეს ერთი დიდი საფუკეთება ქართველთა გაერთიანებისა საქართველოში უფალთან მეთა დაგვრჩა. და ბოლოს, ქართლის ცხოვრება არ დასრულებულა, ის დღესაც იწერება. იწერება თავდადებულ მამულიშვილთა ოფლითა და სისხლით. ასეთები კი მრავლად არიან მიმობნეული საქართველოში თუ საზღვრებს გარეთ. საჭიროა მხოლოდ მათი თავმოყრა დიადი მიზნით, როგორ უშველო ჩვენ სამშობლო ქვეყანას. აი, საქმე. საყოველ ქართველო. ეს ფილმი ნამდვილად ჩემთვის ტკივილიც იყო და სასიხარულოც. მე ცოტა მიჭერს ლაპარაკი, იმიტომ რომ მთელი ფილმი ვტიროდი ჩემი მეგობრები, ჩემი მამაო, ჩემი ეკლესია. 11 წელი ვიყავი ამ ხალხთან ერთად. 99 წელს ჩავედი და 2003 წელს წმინდა ნინოს ეკლესია გაიხსნა და მეც იმ დღიდან სულიერად დავიბადე. ეს იყო ჩემი დედა ეკლესია, ნიუ-იორკის წმინდა ნინოს ეკლესია და мама ალექსანდრე იყო ჩემი პირველი მოძღვარი, რომელმაც გამომზარდა მე სულიერად და აი ანუ რამდენიმე 3-4 წელი მომიწია რომ ვიყავი ეკლესიის გარეშე და საერთოდ სულიერებაში არ გამიგებოდა ბევრი რაღაცა, თუმც კი მართლმადიდებელი ვარ. მაგრამ აი ეს ამ დღიდან შემილია ვთქვა, რომ ეს იყო ყველაზე ხვარი დედისთვის, ქალისთვის, ქორწინება ან პირველი შვილი, ბედნიერება. ჩემთვის უბედნიერესი დღე იყო. მე ჩემი პირველი აღსარება და პირველი ზიარება რომ მივიღე.
რაღაც გარკვეულ ეტაპზე თავისით ჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ასე გვიკავშირდებიან, რომელთაც არ ვიცნობ და გვეუბნებიან, რომ აი ვიცით ესა და ეს ხელობა, ესა და ეს დარგი და შეგვიძლია რომ მივიღოთ მონაწილეობა ამ გუთნის განვითარების საქმეში. და აი თითქმის პერიოდი არ არის ხოლმე რომ ასეთი და თან საოცარი ის არის ხოლმე რომ რა თემას გჭირდება ის ხალხი გამოჩდებიან ხოლმე. ესე რომ ინტერნეტ საიტით, ტელეფონით, ისეც ქუჩაში აი უამრავი ადამიანი გვიკავშირდება. ეხლა ირაკლი კორძახია არის აქეთ უყურებ და ეს არის კომპიუტერის მწოდნე ადამიანი რუსთავში. თავიდან რომ მივდიოდით, ესე იგი ისე დაბალ ფასებს გვეუბნებოდა რომ გამოვთვლიდით ხოლმე წამლის ფულიც არისო, ისე გვიმზადებდა. ხო და ეხლა მაგასაც აღარ გვართ მე საბოლოო დროს და ჩაერთო საერთოდ და გუთნელი თუ არა გამანებეთ თავი ჩემი შესაძგირი უნდა გავაკეთო. ბაჩა ნონიაშვილია, ბაჩანა დღეს სამწუხაროდ არ არის ჩვენთან. აი ზუსტად ისეთი კაცი კომპიუტერები რო დაზიანდება მწყობრიდან გამოა, ხო იცით მონტაჟის დროს ეხლა ისეთი ბრძოლები იწყება ხოლმე გაუთვალისწინებელი. აი უკვე მე რამდენად ვიყავით ჩვენია ხოლმე 10ჯერ, 20ჯერ, 100ჯერ შეიძლება ნამყოფი ვარ და დატოვე მეტყვის დაანებებს ყველა საქმეს იწხებს კეთებას. დარეკავს გაკეთებულია. ესე იგი ერთხელ უთხარი კი, მაგრამ ან რამე ნაწილი არ ფუჭდება, ან რაღაცა კაცო სულ უფასოდ როგორ შეიძლება. რაღაცას მაინც გადაგიხდი, ფული მაქვს მეთქი და ფული თუ გაქვსო, სხვაგან წადიო კომპიუტერის მაღაზიაშიო. ჩემთან რომ მოყვალ, იცოდეო, რომ აქო ყოველთვის ისე უნდა მოგემსახურეთო. აი უამრავი ასეთი ადამიანი, მე იმიტომ ვთქვი ეს, რომ მინდა ყველა სათითაო დიდი მადლობა მოგიწვნათ. აი ახლა ძალიან ბევრი ასეთი ადამიანია და ეს ურთიერთობა დღესაც გრძელდება. ანუ ჩვენ რა გვიხარია, რომ თქვენ იმას გძნობთ, რომ ჩვენი დაინტერესება აქ არაფერი არ არის, ჩემო ძვირფასებო. ჩვენ ერთადერთი ღმერთმა რაც დაგვავალა, იმას ვაკეთებ და ვაკეთებთ იმას, რასაც ჩვენი წინაპარი აკეთებდა. აი ამ საქმეში ნამდვილად აი ეს გაერთიანება არ უნდა შეწყდეს. უფრო ერთიანად უნდა შევიკრათ და ბოლოს დაგემშვიდობებით ერთი სიტყვით მაია კილაძემ მომიყვას ხათაშორის ნიუ-იორკში. მე უკვე ისაიასთან შეხვედრა რომ ყოფილა ამ ქართველ მრევლს ასეთი რამე უთხრა მე უფესთვის, რომ მე უფეო აი ძალიან გვიჭირო სამშობლოს გარეშე აქ რო ვართო, მშობლების გარეშე შვილები გვენატრებიან და სულ ტკივა სულიო. ეიქნება გვასწავლოთო ისეთი წამალიო ან ლოცვა იყოს ან რაღაცაო, რომ ეს სული დავიამოთო რა ამ ტკივილისგანო, რო აღარ გვაწუხებდესო. და მე უფეს ასე ვთქვამს, რომ მე ამის წამალს არ გასწავლითო. იმიტომ რომ ხო არც არა რომ წიწოდი არ გასწავლითო, იმიტომ რომ თქვენ რო ეს აღარ გტკიოდეთო, თქვენ არასდროს სამშობლოში აღარ დაბრუნდებითო. და ამ ტკივილ სამშობლოსში არ დაბრუნების ტკივილი ქვია, ანუ სამშობლოს სიყვარულის ტკივილი. და ჩვენც როდესაც გვაცილებდნენ, ეს იყო საოცრად ამაღელვებელი, მთელი სამსახურები გააცდინეს, იქ სამსახურის გაცდინა დაკარგვის ტოლფასია და აეროპორტში ყველა ტირი ვართ და რავი თანსვაოთ, თან ვეხოვით კოცნი, კაცები ეს ამხელა კაცები ტირი ვართ, ისე წამოვედით და მაშინ მე ვუთხარი რომ აბა შენი ცდა ისეთი ფილმი გააკეთე რომ გამიხარდესო და მე ვუთხარი მე უფე ისაიასავით მეც მაპატიეთ, მაგრამ მე აი ცუდი უხეშად რო ვთქვა რა ჩვენთვის უფრო კარგად გას ქართული ანდაზასავი. მე ეს ფილმი იქნება რაც მე უფე ისაიამ გაკურთხათ, ოღონ ჩვენი მაზოლზე კიდე ფეხი უნდა დაგავიჯოთ მეთქი რა ვქნა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გატკინოთ ეს, თუ არ გეტკინა ისე არ მოგინდება დაბრუნება და იმ ტკივილის ისე მოშუშება და სხვანაირად ამ ტკივილის დაკარგვა უკვე სამშობლოდან ფესვის მოწყვეტა და როგორც იქ ნათქვამია დაკარგული თაობა ეს არ იყოს ჩვენი ბავშვები. ეგრე რომ ამ ფილმის პირველი მიზანი იყო რომ ვტკენოდა ჩვენ თითოეულ ქართველს ემიგრანტების ცხოვრება და ემიგრანტებს ვტკენოდათ დღევანდელი საქართველოს მდგომარეობა თქვენ ნახეთ. ანუ ერთმანეთის ტკივილი უნდა ვიტკინოთ და ამ ტკივილს ქვია სამშობლოს სიყვარული. დანარჩეს ჩემო ძვირფასებო, ღმერთი გააკეთებს ყველაფერს. ღმერთმა იმებოს რომ უცხოელში მცხოვრები ქართველები დაუბრუნდნენ სამშობლოს. ბირჯვარი არა მაქვს, მე აქ ამერიკაზე დაწერილი და მე გმირს უძახი იმას, ვინ საქართველოში ბრუნდება. ჩემი წერი დაბერდეს აქ და მოკვდე. საქართველოს გამარჯოს! მე დაბრუნები საქართველოში. ფარაონის ლომის სიმადნი და ზიანეს ფასდინავო. ხელკე პრასტრელი მახვი. როგორ სარვალკინავო. გამარჯოს საბაშე. მერქი ზომისია. კი ფშო დაფრიდი ვერაფერი ვერ ვიგზენი.
ნახევარზე მეტი გზა მქონდა გამოვლილი, მაგრამ რო გამოაცხადეს, რომ თბილისს უახლოვდებავ, გული ვეღარ ეტეოდა საგულეში. აი, რაც არ უნდა უჭირდეს ადამიანს, მე რო ეს ნაბიჯი ხელახლა გადავდგა, ალბათ არასოდეს არ გადავდგამდი. ამიტომ უბრალოდ დავატოვებს ქართული საქართველოს, მით უმეტეს დედაშვილს, ან პირიქით. პირიქითაც ხდება. Da, ღმერთმა მისცეს სულიერი რწმენა და სასვება იმისი ყველას, რომ ეს ნაბიჯი არ გადადგეს არასდროს ფუშორდეს დედა საქართველოს და დედა ეკლესიას. ბადობა უბას, ბადობა ღვთისმშობელს, რომ გამაბრუნა 4 წელს მე მშვიდობით საქართველოში და არ ვიცი, მე ვერ გადმოვცემ ახლა ყველაფერს, რასაც განვიცდი. სიხარულზე, სიხარულზე, სიხარულზე მეტი თუ შეიძლება რაღაცას ეწოდოს და მეტი ეწოს და ის არის. Cartwell's earthy up some shovelo, Mary's service and seal a saw. Sweet Dagiori Daglot saw, Salal Martani Shuil saw, Utheon Misas Gartneven, Mariam's Mitani saw. Cartwell's earthy up some shovelo, Mary's service and seal saw. Chemo la mazo sam shovlo shenki genatsvale.